საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი თამარ სანიკიძე ვაზიანის მეორე საჯარო სკოლას ეწვია. ჩატარებულ და მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებს გაეცნო და მოსწავლეებსა და მასწავლებლებს შეხვდა. Ასე გამოიყურებოდა ვაზიანის მეორე საჯარო სკოლა რეაბილიტაციამდე. დღეს კი მოსწავლეებისთვის, რომელთა სრული რაოდენობაც სკოლაში 400-მდე აღწევს, სასწავლო პროცესი მოწესრიგებულ გარემოში მიმდინარეობს. სასკოლო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება და თანამედროვე დაღჭურვა საქართველოს განათლების სამინისტროსა და ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტოს ერთობლივი პროექტია, რომლის ფარგლებში სკოლის ერთი ნაწილი უკვე რეაბილიტირებულია, ხოლო მეორეში სამუშაოები ამ ეტაპზეც მიმდინარეობს. Აქ იყო ძალიან დიდი პრობლემა, სკოლა იყო დამწვარი და წლების განმავლობაში პრინციპში გაუსაძლებელ პირობებში მიმდინარეობდა სასწავლო პროცესი. სკოლა იყო ნამდვილად პრიორიტეტების სიაში ჩასმული. სამუშაოები ძირითად კორპუსში დასრულდა, იმისთვის ახალი სასწავლო წლისთვის შევიდა ექსპლუატაციაში და სასწავლო პროცესი განახლდა ახალ შენობაში. Მეორე კორპუსში ამ ეტაპზეც მიმდინარეობს გარკვეული სამუშაოების რეაბილიტაცია. გაუმჯობესებული ინფრასტრუქტურული გარემო, ახალი მერხები, დაფები და საოფისე ავეჯი. ვაზიანის მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეებისთვის სრულფასოვანი განათლების მისაღებად უკვე რამდენიმე თვეა დამატებითი მოტივაცია გახდა. Მერხები და აფა უფრო გვიხარია, რომ ახალი გარემონტებულ სკოლაში სწავლობთ და უფრო მხიარულად სწავლობთ გაკვეთილებს. რამოდენიმე წელია, რაც ვაზიანის მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეებს ფიზიკური აღზრდის გაკვეთილი დარბაზში აღარ უტარდებათ. როგორც ხედავთ, ვითარება მძიმეა, სპორტული დარბაზი მთლიანად დანგრეულია. ბავშვებს ფიზიკური აღზრდის გაკვეთილები კარგი ამინდის შემთხვევაში სკოლის ეზოში არსებულ მოედანზე უტარდებათ. მოსწავლეების თხოვნაც შესაბამისია, მათ სპორტული დარბაზის გაკეთება სურთ. ძალიან გიხარიან სპორტ დარბაზი გაკეთება, რადგან შესაძლებლობა არ იყო იმის, რომ ჩვენ იქ გვევარჯიშა და ძალიან კარგია, რომ ეხლა გაკეთება და ვივარჯიშებთ.